გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებით 3-4 მაისს დასავლეთ საქართველოში შედარებით გამოიდარებს, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოში კვლავ ხანმოკლე წვიმა და ელჭექია მოსალოდნელი. ზოგან შესაძლებელია სეტყვაც. ჰაერის ტემპერატურა დღის საათებში დაბლობსა და ბარში +18, +23 გრადუსამდე მოიმატებს. 5 მაისიდან ქვეყნის ტერიტორიის უმეტეს ნაწილზე გავრცელდება გრილი და ნოტიო ჰაერის მასები. მოსალოდნელია ჰაერის ტემპერატურის მნიშვნელოვანი კლება, ზოგან წვიმა. ფოთში 4 მაისს დღისით ღრუბლიანი ამინდი გველოდება, უმეტესად უნალექოდ. საღამოს მოსალოდნელია წვიმა. ჰაერის ტემპერატურა დღის საათებში +17, +19, ხოლო ღამით +9, +11 გრადუსი იქნება. 5 მაისს ფოთში წვიმიანი ამინდი გველოდება, ელჭექით. ჰაერის ტემპერატურა დღისით +11, +13, ღამით +10, +12 გრადუსი იქნება.